ახალ კოჟორიძე უნდა შემოგვიერთდეს. ის არის ორგანიზაცია აირჩი ევროპის ერთ-ერთი დამფუძნებელი, არის იურისტი, ცოტა უფრო ადრე მოუხდა ამ ორგანიზაციას. ხომ თამარ გვახსოვს, ახსოვს ჩვენს მაყურებელსაც ამ ყველაფერზე განცხადების გაკეთება ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც აირჩი ევროპა გახდა ანტიკორუფციული ბიურო სამიზნე და მათი დამფუძნებლების პირადი და საბანკო ინფორმაციის გამოთხოვის პროცესი დაიწყო. მაშინ სხვათა შორის სასამართლოს დაეთანხმა. ამ ყველაფერს გთხოვთ ბატონ კახა. მოგზალით ბატონ კახა. ისე რომ ზეპირი განხილვით, ხარედაც არ აღიარეს ფაქტობრივად, ასე ამბობდა მაშინ ერთ-ერთი დამფუძნებელი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. თქვენ შემთხვევაში ეს არის მეორე სერია, თუ აი რა ეტაპზე ხართ ანტიკორუფციულ ბიუროსთან ურთიერთობაში, ბრძოლაში? ხო, ცოტა მოგესალმებით პირველ რიგში. ანტიკორუფციული ბიურო იმდენად გავიდა კანონის ჩარჩოებიდან, რომ მე მგონი ამ კანონის ლაბირინთებში დაიკარგა. რას გულისხმობ, ნახეთ. ესე იგი, 7 სექტემბერს ანტიკორუფციულმა ბიურომ მიმართა სასამართლოს შუამდგომლობით, რომ მიეცა სასამართლოს უფლება აირჩი ევროპას და მისი დამფუძნებლების, სხვათა შორის მე არავარ დამფუძნებელი, მე ვარ მხარდამჭერი და ადვოკატი ამ ორგანიზაციის და ისევე როგორც იმ ყველა ორგანიზაციის, რომელიც უჭერს ამ ქვეყნის ისტორიულ სტრაფვას ევროპისკენ მხარს. და ესე იგი, მიმართ ანტიკორუფციულმა ბიურომ აირჩი ევროპას და დამფუძნებელი ფიზიკური პირების შესახებ ინფორმაციის გამოთხოვის უფლება რომ მიეცა სასამართლო ბანკებიდან, რა. და ჩვენ მაგას ვამობდით მაშინ, რომ რატომ მიმართავ ჯერ ხო შენ არ გიცნივარ გაცხადებული საარჩევნო მიზნის სუბიექტად და ანუ შენ გადაწყვეტილებას გაუსწარი და უკვე მიდიხარ სასამართლოში ამ ინფორმაციის მისაღებად და როგორ ჩანს ეხლა უკვე სასამართლოდან ხო მიიღეს დასტური, რომ კი ბატონო, გაქ ამ ინფორმაციის მოპოვების უფლება, მაგრამ მაინც არ წავიდნენ როგორ ჩანს ბანკში და ახლიდან დაიწყეს ეს პროცედურა, ანუ გაუგება რაღაცას აკეთებენ, დაიკარგნენ საერთოდ საკანონმდებლო ლაბირინთებში. ხო, იმნებართვით, რატო არ გამოითხოვეს? მართალია ჩვენ არ ვეთანხმებოდით იმ სასამართლოს გადაწყვეტილებას, მაგრამ წერია იმ სასამართლოს გადაწყვეტილებაში, რომ მათ აქვთ წვდომა, ანტიკორუფციულ ბიუროს აქვთ წვდომა ამ ადამიანების და ორგანიზაციის საბანკო ანგარიშებზე. მაშინ დღევანდელი განცხადება და დღევანდელი გადაწყვეტილება რას ეფუძნება? მაშინ ვამბობდით ჩვენ, რომ ჯერ უნდა ცნო დაინტერესებულ, ასე თქვა, საარჩევნო სუბიექტად თუ განცხადებულ საარჩევნო მიზნის მქონე ორგანიზაციად და ამის შემდეგ გადადგა ის ნაბიჯები. ამათ მე ეს არ გააკეთეს, ჯერ გააკეთეს ის, რაც გააკეთეს და ეხლა გააკეთეს ის, რაც სექტემბრამდე უნდა გააკეთებინა. ხო და უკეთრავად, აი რას მოქმედებენ გაუგებრობაში არიან, მე მგონი ღრმა გაუგებრობაში. თავად ამ სუბიექტად ცნობის ნაწილში, ხო. ეხლა რა არის აქ ყველაზე მნიშვნელოვანი, ჩვენი წინასტუმარი საუბრობდა და აი ჩვენი ტელემაყურებელისთვის რო იყოს გასაგები, ხო? ანუ შეიძლება მე რაღაცას ვამბობ, მაგრამ ის იქნება ესე არ არის, რატო დაუჯერო ამანდამენდეს, ხო? ამიტომ წამოვიღე კანონის ტექსტი, რომ წაუკითხო და ყველამ ერთად შევაფასოთ, მართალი ვართ ამ შემთხვევაში ჩვენ თუ ანტიკორუფციული ბიუროა მართალი, იმიტომ რომ რასაც ახლა მე წავიკითხავ, ძალიან მარტივი, არანაირი იურიდიული განათლება და დიპლომი ამას არ სჭირდება, რომ გამოვიტანოთ მარტივი დასკვნა. ნახეთ, ესე იგი, არის მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონი, რომელიც ანტიკორუფციულ ბიუროს, რა თქმა უნდა, ანიჭებს და ამაში კითხვის ნიშანი არ არის, რომ სწორია, რომ უნდა ანიჭებდეს საარჩევნო ხარჯების გამჭვირვალობის შემოწმებას და ფინანსური მონიტორინგის უფლებას საარჩევნო სუბიექტებზე. ვის ამონიტორინგებს, ხო, კითხვა ჩდება. კანონში პირდაპირ წერია, ეს არის პოლიტიკური პარტიები, გასაგებია და გაცხადებული საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტები. და ვინ არის გაცხადებული საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტი, უკვე წერია კანონის მე-7 პრიმა მუხლში და ამას წავიკითხავ მე ხლა თქვენის ნებართვით. ნახეთ, კანონი ამბობს, განცხადებული საარჩევნო მიზანი ის ფაქტობრივი გარემოება, როდესაც იკვეთება კონკრეტული პირის არჩევნებში მონაწილეობის გზით ხელისუფლებაში მოსვლის სურვილი. შემდეგ, განცხადება გაკეთებული უნდა იყოს საჯაროდ და მიმართული უნდა იყოს საზოგადოებრივი აზრის ჩამოყალიბებისაკენ. არჩევნებში მონაწილეობის სურვილი. კი, ამ არჩევნებში მონაწილეობის სურვილი საჯაროდ უნდა ჰქონდეს პირს გამოთქმული. ჩნდება კითხვა, აი ამ ორგანიზაციამ, აირჩი ევროპა, ან საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო, ან ორგანიზაციის დაფუძნებელმა პირებმა, როდის და სად განაცხადეს, რომ მათ სურთ არჩევნებში მონაწილეობის გზით ხელისუფლებაში მოსვლა. ესეთი განცხადება ბუნებაში არ არსებობს და ვერც
ანტიკორუფციული ბიუროს შუამდგომლობებში და გადაწყვეტილებებში ვერ ვიპოვით, იმიტომ რომ არ არსებობს ესეთი რაღაც. ხო, ამაზე საუბრობდით თქვენ სექტემბრის დასაწყისში, ხომ და შემდეგ გასაჩივრეთ, როგორ გაგრძელდა ეს პროცესი, თუ ჯერ გასაგებია, როგორ გაგრძელდა კიდევაც და დასრულდა კიდევაც. აი, ხო არის საქმეები, რომლებიც წლები დევს სასამართლოში და არავინ არ იხილავს და ის საქმე გაგრძელდა და დასრულდა. დასრულდა ისე, როგორც განიხილა სასამართლო თქვენი გასაჩივრები. განიხილა ჩვენი გასაჩივრები. თავიდან გითხრეს, რომ მე პირადად დაურეკე მოსამართლის თანაშემწეს და პირველ ინსტანციის თანაშემწეს და ისე მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ჩვენი მხარე არ იყო ინფორმირებული, რომ საერთოდ სასამართლოში ესეთ საქმე არსებობდა და ანტიკორუფციულ ბიუროს თურმე ესეთ შუამდგომლობა მოფიქრები. და ჩვენ რომ გავიგეთ ეს და გადაწყვეტეთ გასაჩივრება, მიუმართე მე მოსამართლის თანაშემწეს და უთხარ, რომ მეთქი საჩივრ ვარ, წერ და მასალები გვინდა, რომ გავიგოთ რა დადავწეროთ, ხო? და მითხრეს, რომ მასალებს ვერ მოგცემთ და ვერც გაასაჩივრებთ. რატო? იმით პასუხია მოსამართლის თანაშემწეს, იმით რომ თქვენ მხარე არ ახართ. ანუ ნახეთ რა ხდება, ესე იგი გვიზღუდავენ კონსტიტუციით გათვალისწინებულ უფლებებს და კანონდებლობით და გვეუბნებიან, რომ შენ ამას ვერც გაასაჩივრებთ და მხარეც არ ახართ. ამის მიუხედავად ჩვენ მაინც გავასაჩივროთ, მიხვდნენ რომ სისულელე იყო რომ გასაჩივრების უფლება მაინც არ მოეცათ, ამიტომ სააპელაციო სასამართლოს არ უთქვამს ის რომ თქვენ გასაჩივრების უფლება არ აქვთ, მაგრამ თქვა არანაკლებ ცუდი რაღაცა. კერძოდ სააპელაციო სასამართლომ თქვა რომ მიუხედავად იმისა რომ კანონში ის ის წერია რაც წერია, მაინც აქვსო ანტიკორუფციული ბიუროს ამ ინფორმაციაზე წვდომა და ეს მაინც რატო აქვს და რომელ კანონში წერია? ეგეთი კანონი უბრალოდ ბუნებაში არ არსებობს და ამიტომ ახლა შეიძლება მე როგორც იურისტი მახშფოთებული ვარ ამაზე, რომ ესე იგი ეს ყველაფერი რას ნიშნავს, იცით, ჩემი ხედვით, რომ სამწუხაროდ ის ორგანოები, რომელსაც ჩვენი მოქალაქეები აფინანსებენ თავიანთი ჯიბიდან, გავიდნენ იმ ჩარჩოებიდან, რომელი ჩარჩოებშიც ისინი უნდა მოქმედებდნენ. ეს არის პირდაპირ კანონის საწინააღმდეგოდ მოქმედება და შესაძლებელია თავად ანტიკორუფციული ბიუროს ეს ქმედება, ის გადაწყვეტილება რაც უკვე მიიღეს, შეიცავდეს დანაშაულის ნიშნებს. ერთსაც დავაზუსტებ ბატონო კახა, ანუ ამ პერიოდის განმავლობაში ვერ მიიღებდა ხომ პერსონალური ინფორმაცია, სანამ იყო გასაჩივრებული? თუ უკვე გამიღებული აქვს ინფორმაცია საბანკო? არა, შეიძლება. აი ეს ჩვენ არ ვიცით რას უნდა ელოდოთ შემდეგში ამის კითხვამდე. ნახეთ, აი ის გადაწყვეტილება რაც დღეს მიიღეს, ხო? იქ წერია რომ ამ გადაწყვეტილების გასაჩივრება შეიძლება ერთი თვის ვადაშიო, მაგრამ ძალაში შევიდეს ხელმოწერისთანავე, ანუ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ გავასაჩივრებთ, ის ინფორმაცია რაც აქ წერია, რასაც ითხოვს ვალდებული არიან რომ ამ ადამიანებმა ასე თქვან შეასრულონ ანტიკორუფციული ბიუროს მოთხოვნა გასაჩივრების მიუხედავად. შესაბამისად შეიძლება 5 თვის მერე ან 1 წლის მერე აღმოჩნდეს რომ უკანონოდ ითხოვენ რაღაც ინფორმაციას, მაგრამ ეს ინფორმაცია უკვე წაღებული ექნება. ხვდებით კიდე დამატებითი აბსურდი რა არის ამაში. დიდი მადლობა, მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი, კახა კოჟორიძე პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს, ის იურისტია, ამ შემთხვევაში აერჩი ევროპას ინტერესებს იცავდა. მადლობა, მასვე მშვიდობა.